სიბრძნით აღემართენი, დაისმინეთ წმინდა სახარება, მშვიდობა ყოველთა. მათესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი. მოხვედე მოუწოდა მათო მოწაფეთათვის და მისცა მათ ხელმწიფება სულთაზე და არაწმინდათა, რათა განასხვინდენ მათ და განკურნებდნენ ყოველთა სენთა, ყოველთა უძლურებათა. ხოლო 12 მათ მოციქულთა სახელები ესე არის: პირველად სიმონ, რომელსა ეწოდა პეტრე და ანდრია ძმა მისი, იაკობ ზებედესი და იოანე ძმა მისი, ფილიპე და ბართოლომე, თომა და მათეოს მეზვერე, იაკობ ალფესი და ლებეოს, რომელსა ეწოდა თადეოს, სიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმაცა განსცა იგი. ესე 12-ნი წარავლინა იესო ამ ცნობად დარქუა, გზასა წარმართასან უმიხვალ და ქალაქსა სამარიტელთასან უშეხვალ. არა მეთ მივედით უფრო ის ხოლო ცხოვართა მათ წარწყმედულთა სახლისა ისრაელისასა და მირახვიდეთ ქადაგებდით და იტყოდეთ მოახლებულ არ სასუფეველიცათა, უძლურთა განჰკურნებდით, მკვდართა აღადგინებდით, მკეთროვანთა განსწმენდით, ეშმაკთა განასხემდით, უსასყიდლოდ მიგიღებდი ეს და უსასყიდლოდ მისცემდი.